Επιστρέψαμε με πιτσέτα σιά χαλισάμζε, όσο κατσιάτσε τα νύχτα. Με διακαρθιάν επιστρέψαμε με πρόκουρα του Ρασταν Σύμβολου Ριακτσία Γκάμερτε, τε τηλεκομπανία Μαέστρο Στραμπτεν Ιμιάτα, Σάτελ του Ριάντεν, Ιστάγαντα Γεμπαγκά Πρωτεστέ. Τε μα πήρε τα πήρε τερσί, τσουεν κορεσπονδεντή Κουάντσα Πάπα, Βετζεγάνο Ψόξ, Κουάντσα Κισμέτ. Σαχατσόδεπις ακτία γαμαρτά μετία γαϊρτιανεμπαμ δρες σακατός προκουρατούρισιν μετία γαϊρτιανεμπις ευρωπή μαέστρος κουτμιλί ραμδεν μιάτασι άντενις σακατάγεμπα σαπρότεστεμπεν δρεσουε μετία γαϊρτιανεμπις ανωματκένεμπα προκουρατούρισιν μοϊτάνες καρεβίτα αμ σαχίτ συμβολουρατ σακατός προκουρατούρα δάκατάγες. Τρεβάντελη ακτία. Συμβολούρι, καρεμπί, συμβολούρι, το κατάμ καρεμπί, εκεί, τσακετήλια, τσουένι, σατελτούρι, αν δεν επίτα, αργότερα λέμε, καμογενεύει στο φλέβα. Τρεβάντελη ακτία, άρα σαν τώρα, οργανιζέτσια, σαν να μάθει να μπει σε στραβόνα, νιούριστα, μπισμίτ, προκουρατούρι, κατά τσότελα, μπαού, κανένα νόα, δάμιτ, ιπαρματή, μίχα, μπισά, τα καρτσέλε, μπιστά, σου φλέβα, σε ισχούτα. Ჩვენ ვერ ვხვდებით მიმდინარე აქციას, მიგვაჩნია რომ ანტენების დაყადებასთან დაკავშირებით სასამართლოს პოზიცია არის უკანონო და ის დავშოთ არგუმენტები, რომელიც გამოქვეყნებულია და მითითებულია არა სასამართლოს განჩინებებში, არამედ პროკურატურის ოფიციალურ განცხადებებში, არასახავს იმ კავშირებს უბრალოდ, რომელიც დაადგენდა დანაშაულს და არ ქმნის იმის ვარაუდს, რომ ორგანიზაციები, მედია ორგანიზაციებმა ეს ეხება როგორც სტუდია მაესროს, ასევე გლობალს, ჩაიდინეს დანაშაული ან აპირებდნენ დანაშაულის ჩადენას, ამიტომ ნიშნავს და მიგვაჩნია რომ ამაზე გაკეთდეს კიდევ ერთხელ ხაზგასმა და ყურადღების ქვეშ მოექცეს ეს საკითხი. Media გაერთიანების წევრები საქართველოს პროკურატურას მაესტროს კუთვნილ სატარიტურ ანტენებზე ყადაღის მოხსნას თხოვენ, წინააღმდეგ შემთხვევაში კი აქციებს კვლავ განაგრძობენ. Ευχαριστώ πολύ, Κουάντσα Πάπα, ο Ζεσάου Προβδά, πήρε τα πήρε τέρση. Τελεκομπανία Μαέστρο Σάκαμπελο, κομπανί, ευ τελεκομπανί, σιγνάλι, κάταρε, βυσμό, τχονί, τάρμι, μάρτα, ο Μαέστρο Κέντρα, ο Διρεκτόρη, τμήτ, κάνουν, η Ματάρα, βαλτε, βουλεψόμ, κομπανί, ευ ξέλσι, αρχή, σάρτο, τσέρι, λομπιτ, τχόβαν. Μισή τμήτ, κάνουν, Σάκαμπελο, ευ μετέλη, αρχή, σιγνάλι, ο Λουγαρί, μο τχονί, κάρι, σιγ Арвапирებს ჩავერთოთ და ჩავებათ იმ ხლართებში, რაც დახლართა მარეგულირებელმა კომპანიამ. ჩავიხედეთ კანონში, კანონი დარგვეკუთვნის და აქედან გამომდინარე არვაპირებთ არავისთან წერილის გაგზავნას. Коалиция медиа адвокатиრებისთვის კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიას მასკერის შესახებ კანონის ინტერპრეტირებაში ადანაშაულებენ და მოუწოდებენ მარეგულირებელს და არეგულირონ მაუწყებლებს და საკაბელო კომპანიებს შორის ურთიერთობა და არაპირიქით ხელი შეუშალონ ამ პროცესს, როგორც ეს უკვე მომხდარა. Коалиციის წარმომადგენლებმა ლევან დოლიძემ დღევანდელ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ დაარღვია კანონით დაგისრებული ვალდებულება და დადგენილ ვადებში არ გამოაქვეყნა ინფორმაცია იმ მაუწყებლებსა და მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებული პირების შესახებ, რომელთა მიმართაც დებულება ვიცელდება. Თოლიტის განმარტებით სწორედ ამან გამოიწვია პროცესის გართულება კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის მოუწოდებს მარეგულირებელ კომისიას თავი შეიკავოს კანონის არასწორი ინტერპრეტაციისგან და გადადგას ქმედით ნაბიჯები, რაც ხელშეუწყობს აღნიშნული კანონის ეფექტურად აღსრულებას წინააღმდეგ შემთხვევაში, როგორც კოალიციის წარმომადგენლები ამბობენ, მასკერის პრინციპის შესრულება მინიმუმ ორი კვირით დაგვიანდება და რაც ისედაც შეზღუდულ ორთვიან ვადას კიდევ უფრო შეამცირებს. ეს მონაცემები ის რომ დრო დაიკარგოს ამის საფრთხეები პირველ რიგში შექმნა კომისიამ, ვინაიდან კანონი ამოქმედა 16 ივლისს შესაბამისად გამოქვეყნებისთანავე კანონში ერთნიშნულოვნად წერია რომ მაქსიმუმ ერთი კვირის ვადაში კომისიას უნდა გამოექვეყნებინა ინფორმაცია საკაბელო ოპერატორებისა და სატელევიზიო მაუწყებლობის შესახებ. ეს არის პირველი ფაქტი, რამაც გამოიწვია კანონის ეფექტურად ამოქმედების გადადება. კაცრად უნდა გაემიჯნოს უფლებები და მოვალეობები და როგორც ლევანმა ისაუბრა, ცალსახაა საკაბელო ოპერატორის ვალდებულება, რომ სიგნალი
ყველა ტელევიზიის მიაწოდოს მაყურებელს. Ამიტომ ზუსტად აქედან გამომდინარე, რომ ეს არის ხანმოკლე მოქმედების დოკუმენტი და მასკერი ძალიან მცირე პერიოდზე ვრცელდება, ჩავთვალეთ, რომ მხარეებს არ აქვთ იმის დრო, რომ მოლაპარაკებები აწარმოონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მხარეების კვეთრად გაიმიჯნა მხარეების ურთიერთვალდებულებები და სამწუხაროდ საკაბელო ოპერატორებისთვის ასე გადაწყდა, რომ მათ უნდა მიაწოდონ სიგნალი ეს მათი ვალდებულება. ეს არის პოლიტიკა, როგორ ჩანს, რომ პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, ჩხიგენით დიდი ზიანი მიაყენონ ამ პროცესს. ხან გამოიგონეს წერილი, ხან მერე დაზღვეული, მერე გამოიგონეს სიგნალის მიტანა, მერე კიდე რაღაცები გამოიგონეს, მოკლედ, და რასთავარია იგონებენ იმასაც კანონში არ წერია და ამის უფლება მათ არ აქვთ. ჩვენ არ უნდა მისცეთ მას საშუალება ასეთი პატარ-პატარა ეშმაკობებით შეუშალონ პროცესს ხელი. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ინფორმაციით საკაბელო კომპანიებმა ეგრეთ წოდებული მასკერის პრინციპის განხორციელება დაიწყეს. 1 აგვისტოდან საქართველოს საარჩევნო კოდექსით გათვალისწინებული რეგულაციები ამოქმედდა, რომელიც საკაბელო ოპერატორებს ავალდებულებს, რომ წინა საარჩევნო პერიოდში საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე მაუწყებლების ტრანზიტი განახორციელონ. ამ მომენტისთვის საკაბელო ოპერატორებმა სატელიტური მაუწყებლების სიგნალის ტრანზიტი უკვე დაიწყო, რამდენიმე კომპანიამ ტექნიკური პარამეტრების შეთანხმების პროცესი მიმდინარეობს სილქნეცსა და მეცხრე არხს შორის, ნათქვამია კომუნიკაციების ეროვნული კომისიის განცხადებაში. Business News Georgia's Business News Europe-ის შეფასებით საპარლამენტო არჩევნებამდე საქართველოში მედია გავლენისთვის ბრძოლა ძალას იგებს. ამის შესახებ საუბარია მოლი კორსოს სტატიაში ბრძოლა მაუწყებლობისთვის საქართველოში. ისევე როგორც ქვეყნების დიდ ნაწილში საქართველოში, სადაც მოსახლეობის 88%-ისთვის ახალი ამბების წყარო ტელევიზია, მედია ომები მაუწყებლობის გავრცელებისთვის ბრძოლას გულისხმობს. მეცხრე არხი ბოლოდროინდელი ბრძოლის ეპიცენტრად იქცა საქართველოს სამი ნაციონალური მაუწყებელი ჩვეულებრივ მტკიცედ პროსამთავრობო ბანაკშია, მაგრამ წინა არჩევნებისგან განსხვავებით როდესაც ოპოზიცია მედიის ყურადღების მისაპყრობად საზოგადოებრივი ტელევიზიის შტურმით აღებას სასოწარკვეთილი ცდილობდა, წელს მან მოწინააღმდეგის მეთოდს მიმართა და საკუთარი სატელევიზიო სადგური შექმნა. თუმცა ქართულ პოლიტიკაში საქმე ასე იოლად არ არის და არხის ფლობის მიუხედავად ოპოზიციას საკუთარი ხმის გავრცელებასთან დაკავშირებით კვლავ პრობლემები აქვს. მას შემდეგ, რაც მეცხრე არხმა განაცხადა, რომ მაუწყებლობა სიწყებს, ის სისტემატურად აწყდებოდა პრობლემებს იმ ოპერატორების ძიების გზაზე, რომელიც მის სიგნალს თბილისის გარეთ გავრცელებდნენ, წერს გამოცემა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ახალი კვლევა კონკურენციის პოლიტიკა საქართველოში გამოაქვეყნა. კვლევა ორ სეგმენტს, ნავთობ პროდუქტებისა და საკვები პროდუქტების ბაზრებს შეეხო. კვლევა წერია, რომ საერთაშორისო ბაზრებზე ფასების ზრდას ქართულ ბაზარზე საწვავის ფასის მატება მოსდევს, თუმცა საერთაშორისო ბაზრებზე ფასების კლების შემდეგ ქართულ ბაზარზე საწვავის ფასის შემცირების ტენდენცია არ შეინიშნება. ასევე კვლევის მიხედვით ნავთობ პროდუქტების ბაზარზე შეიმჩნევა პარალელიზმი, როგორც სხვადასხვა კომპანიის მიერ დაწესებულ ფასებს შორის, ისე ამ ფასების ცვლილების დროს, რაც შეიძლება ამ სუბიექტებს შორის ციული სტრატეგიის კოორდინირების ცდელობაზე მიუთითებდეს. რაც შეეხება საკვები პროდუქტების ბაზარს, კვლევაში აღნიშნულია, რომ საქართველოში რძის პროდუქტების წარმოებისთვის საჭირო ნატურალური რძის და წარმოებული ხორცის პროდუქტების ოდენობა ვერ აკმაყოფილებს ქართულ ბაზარზე არსებულ მოთხოვნებს, ხოლო დანაკლისი იმპორტით ივსება. რძის პროდუქტების ბაზარზე არსებულ პრობლემებს შორის პროდუქციის ფალსიფიკაციას და ეტიკეტირების წესების დარღვევას გამოყოფენ. ხორცის პროდუქტების ბაზარზე კი ძირითადად პროდუქციის უნებლობის პრობლემა გამოიყოფა. ჩვენი რეკომენდაციით ვცდილობთ, რომ მას მივაწოდოთ ის საეჭო ტენდენციები, რაც ქმნის ბაზარზე არსებული ეკონომიკური აგენტების მიერ თავისუფალი კონკურენციის შეზღუდვის არსებობის საფუძველს, და აქედან გამომდინარე ქსურს ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომ ბაზარზე არსებული მდგომარეობა საჭიროებს კონკურენციის ორგანოს მხრიდან ჩარევას და მოკლევის დაწყებას. 40% თუ არა კომპანიას ბაზარზე, მას მონოპოლისტად ვერ აღიარებ. ახლა საქართველოს საკმარისია 5-6 კომპანიამ გაინაწილოს ბაზარი და არც ერთ 40% არ იქნება. რეალურად, ანუ ეს ხრელები ძალიან კარგად არის გამონდევლობაში დატოებული, საიმისოთ, რომ საბაზრო სუბიექტება ერთმანეთში საკმაოდ იოლად მოილაპარაკონ და ასე არეგულირონ ფასები. ცხადია, არც ერთ მონოპოლი არც ერთ ქვეყანაში ხელისუფლების ხილული თუ ფარული მხარდაჭერის გარეშე არ იქნება. დღეს გამოქვეყნებული კვლევის ირგვლივ მეცხრე არხის კითხვებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი კვლევის მენეჯერი ერეკლე ურუშაძე უპასუხებს. ერეკლე, მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ერეკლე, თუ შეგიძლიათ კონკრეტულად დაასახელოთ ის კომპანიები, რომელთა შესახებაც კვლევაში ეჭვია გამოთქმული, რომ ფასთან დაკავშირებით ერთმანეთთან გარკვეული შეთანხმება ჰქონდათ, შეთანხმებული პოლიტიკით მოქმედებდნენ?
მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ ვისაუბროთ ჩვენი კვლევის შესახებ. ჩვენი კვლევა არ იყო თქვათ რაღაცა კონკრეტული კომპანიების წინააღმდეგ მიმართული, ცნობილია ახლა თქვენთვისაც ალბათ ყველასთვის ის რამდენიმე კომპანია, რომელიც მაგალითად თქვათ ნავთობაზარზე არის წარმოდგენილი. ეს არის ლუკოილი, გალფი, ვისოლი, სოკარ პეტროლიუმი, დრომ პეტროლი, არ მინდა ახლა გავამრჩეს. აქ საუბარია იმაზე, სამწუხაროდ ჩვენ საკმარისი ინფორმაცია საჯაროდ ხელმისაწვდომი არ არის იმისთვის, რომ დეტალური და სიღრმისეული დასკვნები გავაკეთოთ იმავე ნავთობპროდუქტების ბაზრის შესახებ. თუმცა თქვათ იმ ინფორმაციის საფუძველზე, რაც ჩვენ მოვიპოვეთ, გარკვეული ზოგადი დასკვნების გაკეთება შეიძლება, ზოგადი ტენდენციების გამოყოფა. თქვენ სიუჟეტში აღენიშნა კიდევაც, რომ ერთის ხრივ საქართველოში ბოლო წლებში შეინიშნება ბაზარზე მოქმედი კომპანიების რისკის შემცირება, მეორეს ხრივ ფასების მატება. ამავე დროს შეინიშნება ფასების პარალელიზმი კომპანიებს შორის, რაც იმას ნიშნავს, რომ ფასები არის პრაქტიკულად ერთნაირი და ფასების ცვლილებაც პრაქტიკულად ერთდროულად და ერთნაირი მაჩვენებლით ხდება. ამჟამად აქედან გამომდინარე ჩვენი რეკომენდაციაა, რომ ახლა შექმნილმა კონკურენციისა და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ უფრო დეტალური მოკვლევა ჩაატაროს ხსენებულ საკითხთან დაკავშირებით. და შესაბამისი ზომები მიიღოს, თუ კი ეს მოკვლევა გამოავლენს ანტიკონკურენტულ ქმედებებს კომპანიების მხრიდან. ერეკლე, კვლევა ეხება კერძო სექტორში არსებულ კომპანიებს და კონკურენციის სააგენტოს. საინტერესოა, რამდენად გაგიმარტივდათ მათგან ინფორმაციის მოპოვება. ინფორმაციის მიღება ამ შემთხვევაში თქო კონკურენციის სააგენტოს ნაკლებად ეხება, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში კონკურენციის სააგენტოს უახლახან სამოქმედა და ჯერჯერობით ადრია დასკვნების გაკეთება მათი ეფექტიანობის შესახებ. ჩვენ დავაკვირდებით კონკურენციის სააგენტოს მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში. რაც ეხება ინფორმაციას, ჩვენ გამოვითხოვეთ სახელმწიფო ინსტიტუტებზე, თუ ვისაუბრეთ, ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაციას შემოსავლების სააგენტოდან, ასევე საბაჟოდან. ამ შემთხვევაში ისინი ჩვენ უარს არ გეუბნებოდნენ ინფორმაციაზე. უბრალოდ პრობლემა ის არის, რომ ეს ინფორმაცია ხშირად არის განზოგადებული. ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია თქო შესახებ თუ ცალკეულ კომპანიებს რა მოცულობით ნავთობპროდუქტი შემოაქვთ მაგალითად საქართველოში. სწორედ აქედან გამომდინარე, ვინაიდან ჩვენ ეს ინფორმაციაზე ხედი, ჩვენი რეკომენდაციაა, რომ კონკურენციის სააგენტომ გამოითხოვოს ეს ინფორმაცია, რომელსაც კანონით აქვს ამის უფლება, და შესაბამისი მოკვლევა ჩაატაროს. კომპანიებიდან ინფორმაციის მიღებას რაც შეიძლება, ეს ბევრად უფრო რთული იყო. ამ შემთხვევაში კომპანიების აბსოლუტურ მოუმრავლესობამ უარი თქვა ჩვენთვის ინფორმაციის მოწოდებაზე და უმეტეს შემთხვევაში ზოგადად საერთოდ ჩვენთან შეხვედრაზეც კი. და ბოლოს, რაც შეეხება რეკომენდაციებს, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რა რეკომენდაციებს აძლევს ხელისუფლებას, რომ ეს პრობლემები რას არსებობს ამ ხრივ მოგვარდეს? რეკომენდაციები გვაქვს ორი მიმართულებით, ერთი ეხება კანონმდებლობას და მეორე პრაქტიკას. კანონმდებლობას რაც შეეხება, ჩვენი აზრით ის ცვლილებები, რომელიც შევიდა კონკურენციის მარეგულირებულ კანონმდებლობაში ბოლო თვეებში, არის უსათუოდ არის წინ გადადგმული ნაბიჯი. თუმცა კანონმდებლობაში არის თქვენ სიუჟეტში აღნიშნე, კანონმდებლობაში კლავას დარჩა მნიშვნელოვანი ხროლები და სწორედ ამ ნაკლოვანების გამოსწორება არის ჩვენი ძირითადი რეკომენდაცია ხელისუფლებისადმი. ჩვენ კონკრეტულადაც მიუთითებთ თქო კლავაში რა კონკრეტულად კანონის რომელი პუნქტები უნდა გასწორდეს, ხოლო პრაქტიკას რაც შეეხება, აქ გავიმეორებ კონკურენციისა და სახელმწიფო შესყიდვების ახალ შექმნილმა სააგენტომ უნდა ჩაატაროს დეტალური და სიღრმისეული კვლევა აი ამ ბაზრებისა და თუ კი გამოვლინდება რაიმე ანტიკონკურენტული ქმედება იქ მოქმედი კომპანიების მხრიდან, მაშინ შესაბამისი ზომებიც უნდა გაატაროს. დიდი მადლობა მაყურებელს, შევახსენებ მეცხრე არხის კითხვებს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ერეკლე ურუშაძე პასუხობდა. ამდრომდე უცნობია, ვინ იყიდა შეპრესე ბურჯის ქონება. ამის შესახებ ინფორმაციას აღსრულების ეროვნულ ბიუროში არ ახმაურებენ. ქონების მყიდველის ვინაობა ქართულ ჯგუფისთვისაც უცნობია, რომელშიც შეპრესე ბურჯი იყო გაერთიანებული. შეპრესე ბურჯის ქონება აუქციონზე 8,761,513 ლარად გაიყიდა. როგორც აღსრულების ბიუროში ამბობენ, შეპრესე ბურჯის ქონებაზე დაინტერესება დიდი იყო და ინტერნეტ აუქციონის მეშვეობით ქონების შესასყიდად რამდენიმე მომხმარებელი ვაჭრობდა. აღსრულების ეროვნულ ბიუროში არ დააკონკრეტეს ვინ იყიდა შეპოსე ბურჯის ქონება და განაცხადეს, რომ პირველმა თანხა 10 დღეში უნდა გადაიხადოს შეპოსე ბურჯი აუდიტის სამსახურის ოქმის საფუძველზე. კოალიცია ქართული ოცნებისთვის შეღავათიანად ავტომობილების მიქირავებისთვის, ასევე კოალიციის ოფისებისთვის ოფისებით შეღავათიან ფასებში გარემონტებისთვის 10 მილიონამდე ლარი დააჯარიმეს კომპანიამ. ჯარიმის თანხა არ გადაიხადა, რის შემდეგაც ქონება დაყადაღდა და აუქციონზე გავიდა. მე თავი დროზე მიმართ საქართველოს არსებულ კომპანიებს და უთხარი, რომ მიზანშეწონილი არიყო ამ აქტივების ყიდვა, რადგანაც ეს აქტივები აუქციონზე გამოტანილი იყო უკანონო გადაწყვეტილების საფუძველზე. ჩვენ ასე ვთვლით ყოველ შემთხვევაში. მიუხედავად ამისა, აუქციონი ჩატარდა გუშინ. მონაწილეობდა ორი მომხმარებელი. აუქციონი ჩატარდა აქტიურად. 30 ბიჯი იქნა მიცემული. და ის აქტივები, რომელიც გამოტანილი იყო, გაიყიდა 8,761,000 ლარად. ძალიან მაინტერესებს კიდევ ვინ იყიდა ეს კონდება. ბურჯი საკმაოდ დიდი კომპანიაა და მას აქვს კიდევ კონდება.
ეს ალბათ იციან და ну, ეხლა ველოდებით რომ დარათი კონებაზეც რაღაც აუქციოს ჩაატარებენ. Πολιτικούρι πάρτι έμπιστος άτις εμοντζιρουέλης τα γαταγεμπούλη κονέμπις αυξιόζε κατά να τρέιδανείς γεμπα. Πολιτικούρι πάρτι έμπιστος τα ούσα που τεπελίτς άρμα μαυλοπίς τάνχεμπις κατά ρίσκους μοτιβίτ. Τσουίρ με την περιστίνα ο δεξάμερθαλ δάργοβα τα οκμεμπιτά ούτι της σάμσα χουρμετ πήλης εις σάκαλοκος άσαμερθλος μήμερτα. Ρόμινις κάτι σκοτει როცა დამიბარეს კონტროლის პალატაში, მაშინვე ვუთხარი, თუ რაიმე დამატებითი ცნობები საჭირო იქნება ჩემი შემოსავლების დადასტურების შესახებ, მე მზათა როგორ წარმოგიდგინო. კი ბატონო, აუცილებლად დაგირეკავთ. ფაქტის წინაშე აღმოჩნდით, ღამის 12-ის ნახევარზე დაგვირეკეს, მოვიდა ფოსტის წარმომადგენელი, გადასცა ჩემს მეუღლეს დოკუმენტაცია და დილით უკვე მეორე დღეს შაბათს, ეს იყო პარასკევს, ჩანიშნული იყო სასამართლო პროცესი 4 საათზე შაბათს. მისი შემძენი უნდა იყოს ინფორმირებული და ჩვენ ამას ვაცხადებთ ღიად, რომ იქნება არაკეთილ სინდისიერი მყიდველი. ამიტომ ჯობია თავი შეიკავონ ამ ქონებების შესყიდვაზე, რადგან როდესაც სამართლებრივი ქვეყანა იქნება, სულ მალე საქართველოს ჩამოყალიბება სამართლებრივ სახელმწიფო და იქნება ამ ქვეყანაში სამართლიანი სასამართლო, ამ ქონებებს მისი მესაკუთრეები კვლავ უკან დაიბრუნებენ. Лейбористებმა საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისთვის ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში განაცხადი დღეს შეიტანეს. პარტიის წევრებმა ცესკოში ყველა საჭირო დოკუმენტი წარადგინეს. როგორც ლეიბორისტები ამბობენ, ისინი აგრძელებენ უკომპრომისო ბრძოლას ივანიშვილის სააკაშვილის წინააღმდეგ. მათი მთავარი სლოგანია: „მდიდარს ართმევთ, ღარიბს ვაძლევთ“. მაჟორიტარობის კანდიდატებზე ლეიბორისტები განცხადებას უკვე მოგვიანებით გააკეთებენ. ლეიბორისტულმა პარტიამ შეიტანა საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისათვის ოფიციალური განაცხადი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და ვაგრძელებ უკომპრომისო, უშეღავათო ბრძოლას სააკაშვილი ივანიშვილის ძარცველური ოლიგარქიული კლანების წინააღმდეგ, რომლებმაც დააქციეს ეს ქვეყანა. ჩვენი უმთავრესი დევიზი იქნება: „მდიდარს ვართმევთ, ღარიბს ვაძლევთ“. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიათა რეგისტრაცია გრძელდება. ბოლო მონაცემებით, 1 ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობის სურვილი უკვე 30-ზე მეტმა პოლიტიკურმა სუბიექტმა ოფიციალურად დააფიქსირა. ჯერჯერობით რეგისტრაცია არ გაუვლია მართველ პარტიას და ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას. ცესკოში რეგისტრაცია 5 აგვისტოს 18 საათზე შესწყდება. ამ ეტაპზე შემოსულია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში 32 პოლიტიკური გაერთიანების განაცხადი. განაცხადების მიღება გრძელდება, ჯერ ყველა პარტია შემოტანილი არ აქვს. ამ 32 პოლიტიკური გაერთიანებიდან გუშინდელი დღის მდგომარეობით, საღამოს მდგომარეობით უკვე რეგისტრაციაში გატარებულია და არჩევნებში მონაწილეობის უფლება ცესკომ მიანიჭა 11 პოლიტიკურ გაერთიანებს. ჩვენ დღეს 6 საათამდე წყალშია გაწერილი, შემოვიტანთ ამ განაცხადს. რაც შეეხება ვთქვათ როგორი პროცედურით მიმდინარეობს, ესეი ფაქტურად ესეთეოს არის წესის მიხედვით, კანონის მიხედვით, ის პოლიტიკური პარტიები, რომელთაც ხალხ წარმოადგენელი პარლამენტში, მათ არ ჭირდებათ ხელმოწერების შეგროვება. იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომელთაც ხალხ წარმოადგენელი ანუ დეპუტატი პარლამენტში, განაცხადი შემოტანის ვადა ეწურებათ 5 აგვისტოს 18 საათამდე, ნაციონალური მოძრაობა შესაბამისად კანონმდებლობის სრული დაცვით აპირებს დადგენილ ვადაში შემოიტანოს განაცხადი არჩევნებში მონაწილეობას. ახალი სამზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ზუგდიდის მედია მუნიციპალიტეტის სოფელ ორულუში წუხელმომხდარ ინციდენტს ქართული ოცნების ზუგდიდის შტაბი გამოეხმაურა. შტაბის ხელმძღვანელმა მერაბ ქარაიამ დღეს გამართულ ბრიფინგზე აღნიშნა, რომ საპატრულო პოლიციის თანამშრომელი, რომელიც წუხელ ქართული ოცნების კოორდინატორს იარაღის მუქარით პარტიიდან წამოსვლას აიძულებდა და დაკავებული თანამდებობიდან უნდა გათავისუფლდეს. ინციდენტი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ორულში წუხელმომხდა კოალიციის ადგილობრივ კოორდინატორს ემზარ ცავას სახლში არაფხიზო მდგომარეობაში მყოფი ზუგდიდის საპატრულო პოლიციის თანამშრომელი ირაკლი ცავა შეუვარდა და იარაღის მუქარით ქართული ოცნების დატოვება მოსთხოვა. ემზარ ცავა მომხდართან დაკავშირებით სამართალდამცავ ორგანოებს გამოძიებისთვის წუხელ მიმართა. და იარაღი დადო მაგიდაზე და კიდო იმეორებს, მოშორდია ამ პოლიტიკურ მოძრაობას, განებიოთ რა ბოლოს მაგიდაზე იღებს ასე და ავდაღირა აყენებს სახლში რას ხელზე ახალს ყველაფერს ეხავს და მეწავს და მე გავბივარ საკუთარი სახლიდან.
იარაღისიდან გამომდინარე გაფრთხილება. ჩვენ მიმართავთ ძალოვან უწყებებში ყოფ და მომუშავე ადამიანებს, რომელთა შორის არიან ასევე კეთილსინისიერი ადამიანებიც. და მათ შევახსენებთ, რომ ხელი ძალოვანი სტრუქტურები და პოლიცია უნდა ემსახურებოდეს უპირველეს ყოვლისა თავის ხალხს. ადამიანები, რომლებიც პოლიტიკური წამსის გამო ზადარიან ოჯახებზე განახორციელონ ასეთი თავდასხმა, ვფიქრობ, რომ საშიშნი არიან საზოგადოებისათვის და ესენი არ უნდა იყვნენ პოლიციის რიგებში. საქართველოს მეზღვაურთა დამოუკიდებელი პროფესიული კავშირის თავმჯდომარე დავით ნიკურაძე 5 აგვისტოს ბათუმში ქართული ოცნების მიერ დაგეგმილ აქციას უერთდება. აქციას უერთდება და ქართულ ოცნებას მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს თევზის მეურნეობის კავშირიც. განცხადება სპეციალურად ჟურნალისტებისთვის დღეს გაგეცდა. პროფკავშირების მონაცემებით საქართველოში 18,000 მეზღვაურია რეგისტრირებული და მათი უმრავლესობა დაუსაქმებელია. საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის დარგი მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში არსებულმა ელიტარულმა კორუფციამ მთლიანად გაანადგურა. აქტიურად დაურჭებთ ხალხ ქართული ოცნების როგორც მოძრაობას, როგორც მის ლიდერ ბატონ ბიძინა ივანიშვილს. 2005 წელს გაიყიდა ლიცენზიები, რომელიც შეიძინა 7 ქართულმა კომპანიამ, შემდეგ არენდით გადაეცა თურქებს. ჩვენი ხელისუფლება ყველანაირად უწყობს თურქ მეთევზეებს იმისათვის, რომ განვითარდეს და ქართულ მეთევზეებს საერთოდ კლავენ. აი ეს სფერო საერთოდ განადგურებულია დღეისათვის. დავასრულებ აი იმ სრულიასწავლას, არა მაქვს არანაირი იმედი იმისა, რომ შევძლებ ზღვაში წასვლას, რა არ ჩანს ამის იმედი, იმიტომ რომ როდესაც სანამ მე დავიწყე სწავლას და ეს სწავლობა მოვიდო და იყო როგორც ყველაფერი იყო უფასო სერტიფიკატების აღება. ეხლა გამოცდებთან ერთად თანხაც უნდა გადაიხადოთ იმ სწავლასთან ერთად, რომ აიღოთ უბრალოდ სერტიფიკატი. საქართველოს შვეიცარიის ელში გიუნტერ ბეხლერის საჩხერეს ესტუმრა და საქველმოქმედო ფონდ დატუს მიერ აშენებული ობიექტები დაათვალიერა. ელს კოალიცია ქართული ოცნების საჩხერის მაჟორიტარობის კანდიდატმა მანანა კობახიძემ უმასპინძლა. საქველმოქმედო ფონდს საჩხერეში 100-მდე ობიექტი აქვს აშენებული. ეს ობიექტები სახელმწიფო სკუთნილებაა. დატუს მიერ აშენებულ ობიექტებს შორის არის საჩხერის სამედიცინო კომპლექსი, თანამედროვე საცურაო ვაუზი, რიტუალების სასახლე და 30-ზე მეტი ახალი სკოლა. საჩხერის რაიონში სტუმრად არის შვეიცარიის ელჩი. მას სურდა, რომ ენახულებინა ის ნაგებობები, შენობები რაიონში, რომელიც არის ბატონ ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებით, მისი დაფინანსებით წლების განმავლობაში აგებული. უბრალოდ აინტერესებდა ინფორმაცია, რა თქმა უნდა ჰქონდა, მაგრამ რასაც უშუალოდ უყურებდა ნახულობ, ის არის უფრო ასე შთამბეჭდავი. ქართული ოცნების მხარდამჭერი სპორტსმენები ოლიმპიური ნაკრების საქართველოში დაბრუნების შემდეგ ზეწოლის ფაქტებზე ღიად ისაუბრებენ. ამის შესახებ 2012 წლის ევროპის ჩემპიონის სამბოში ნოდარ მეტრეველის ხუთგზის ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონის სამბოში უშანგი კუზანაშვილის, საქართველოს ჩემპიონის ციუდოში ამბაკო ავალიანისა და ეროვნული ოლიმპიური ნაკრების წევრის პეთქილ სუკვანის განცხადებაში ანათქვამი. სამინისტრო მოუწოდებს სპორტსმენებს სპორტი და აქტიური პოლიტიკური მოღვაწეობა ერთმანეთისგან გამიჯნონ. ჩვენ ვართ სპორტსმენები და არა აქტიური პოლიტიკური მოღვაწეები, მაგრამ გვაქვს მოქალაქეობრივი პოზიცია. სამინისტრომ სწორედ ეს მიიჩნია ჩვენს დანაშაულად და ამიტომ განახორციელა ზეწოლა ჩვენზე, ქართული ოცნების მხარდამჭერ სპორტსმენებზე. ხელისუფლება თავადურებს ერთმანეთში სპორტსა და პოლიტიკას. სპორტსმენებზე ზეწოლის უამრავი ფაქტი დაგროვდა, მაგრამ ჩვენ ვერ იდებოდით ამ თემაზე საუბარს ოლიმპიადის წინ, რადგან ხელისუფლების მხრიდან სპორტსმენების პრობლემები არ შექმნოდათ. ოლიმპიური ნაკრების საქართველოში დაბრუნებისთანავე შევიკრიბებით და ღიად ვისაუბრებთ ყველა ფაქტზე, ნათქვამია სპეციალურ განცხადებაში. ესენი სამწუხაროდ ისე რომ პოლიტიკას და სპორტს უკვე აღარ არჩევენ რა. ერთმანეთში უბრალოდ ჩვენ ვართ აქტიური მხარდამჭერი იმის, თავისუფალი ხალხი ვართ, თავისუფალი მოქალაქეები ვართ და ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობა, ხო? მაგიტომ დგავართ ერთმანეთის გვერდით, რომ იყოს ნორმალური წესიერი ქვეყანა. და ესენი კიდე ვიძახიან რომ თქვენ ხართ უკვე აქტიურ პოლიტიკაში ჩართულები, იმიტომ რომ რახამ თქვართ ქართველების გვერდზე. სტუდენტური პროტესტი და მისი გამოხატვის ფორმები თანამედროვე საქართველოში. ამ თემაზე სტუდენტური მოძრაობა ლაბორატორია 1918-ის წევრი დავით ლაღიძე ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ახალგაზრდებს შეხვდა. შეხვედრაზე ისაუბრეს სიტყვის გამოხატვის თავისუფლებაზე, პროტესტის ფორმებსა და ახალგაზრდების აქტიურობაზე. სტუდენტური მოძრაობა ერთი წლის წინ დაფუძნდა და სტუდენტებმა დღემდე არაერთი უკანონო და უსამართლო ფაქტი გააპროტესტეს. ლაბორატორიათა სპეციალობა გააპროტესტა ისეთი აქციები, როგორც იყო მაგალითად 26 მაისს დარბევა ხელისუფლების მიერ ოპოზიციის
შრომის კოდექსი, მაგალითად თქვაობთ, ესე შრომის კოდექსი, ესე პოლიციის კვლელობა ხაშურის პოლიციაში. ჩემი აზრით, დღევანდელ საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის შეხვედრები, განსაკუთრებით მოსწავლეებისთვის, რადგან მომავალი თაობა ამ ქვეყნის და უნდა ჩამოყალიბდეთ ესეთი კულტურა, გამოხატონ აზრი საკუთარი და დააფიქსირონ ის, რაც არ მოსწონთ. Омбудсмени мэрис магалчино санта даша ситхос гигвизис паркში პოლიციის შენობის მშენებლობის ძინააღმდე ბრძოლაში სახალხო დამცველი ჩაერთო. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის თავმჯდომარემ დღეს ომბუდსმენის წერილი წარადგინა. გიორგი ტუღუშმა თბილისის მერს გიგი უგულავას მიმართა მერის არქიტექტურული სამსახურის მაღალჩინო სანთა დისციპლინარული სამართალ წარმოების შესახებ. ომბუდსმენმა იმპირების დაშა მოითხოვა, რომლებმაც გიგვიძის ბაღში პოლიციის შენობის მშენებლობაზე ნებართვა გასცეს. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის თავმჯდომარის განცხადებით ომბუდსმენის დაფიქსირებული პოზიცია ძალიან მნიშვნელოვანია სასამართლო საქმეში, რომელიც საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ კოლეგიაში განიხილება. აქ არის დაფიქსირებული გარდა იმისა, რომ დისციპლინარული პასუხისგებლობა დაეკისროს მერის არქიტექტურის სამსახურის მაღალჩინოსნებს, აქ არის საუბარი იმაზე, რომ პოლიციის შენობის აღმართვა იმ ზონაში, სარეკრეაციო ზონაში არ შეიძლება და ეს არის მკვეთრად დაფიქსირებული აი ამ სარეკომენდაციო წერილში. დასაქმების მინისტრი პაატა ტრაპაიძე ქუთაისში ქალაქის მერ გია თევდორაძესთან ერთად ეგრეთ წოდებულ შრომის ბირჟაზე მყოფ მუშებს შეხვდა. მუშებმა მინისტრთან დასაქმების სირთულეებზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ ქუთაისში მიმდინარე სამშენებლო ობიექტებზე ქუთაისელები თითქმის არ არიან დასაქმებული. მათი თქმით, ასევე დაბალი ანაზღაურება, რაც მათ სოციალურ მდგომარეობას კიდევ უფრო ამძიმებს. პაატა ტრაპაიძე სამუშაოს მაძიებლებთან საუბარში აღნიშნა, რომ იქნება სამუშაოს მაძიებელთა ერთიანი ბაზა, რომლის მიხედვითაც უმუშევრების გადამზადება დაიწყება, რაც ქვეყანაში დასაქმებულთა რაოდენობა ის პროფესიულ ტექნიკური ბაზის შექმნის გარდა, რომელიც ახლა საკმაოდ მნიშვნელოვანია და საკმაოდ კარგი ტემპით მიდის, 85000 ოჯახში არის უკვე მისული ჩვენი აგენტი. უკვე უნდა ვიცოდეთ, რომ გადამზადების სერიოზული გადამზადების სისტემის გარეშე ალბათ ძალიან ბევრ ადამიანს ვერ დავასაქმებ. მოვიდა ინიციატივით, რომ ეწოდება მისი ქართველი ერი, ანუ ბირჟაზე მდგომი ხალხი, მაგრამ მე შედეგს ვერ ხედავ უკვე რამდენიმე წლებია. ჩვენი პატრონი აღარ არსებობს. ჩვენი პატრონი, ჩვენი თავი ჩვენ ვართ. ჩვენ, ანუ ჩვენი ხელები. დასაქმების მინისტრი. სიაბანდია, თვილია. თვილია, თვილია, მაგი მაგი ბაზარია. არჩევნების წინ ალბათ მეტი არაფერი. ბევრჯერ იყო მასე მოსული ახანა და არაფერი ვერ გააკეთენდა. რა ვიცი, აღარ ასიზალ მაურიანი იყო საჩხერის რაიონში სოფელ ჭალის მოსახლეობასთან გამგებელ ზურაბ ცერცვაძისა და პარლამენტარების ხათუნა ოჩიაურის და დავით არჩიაშვილის შეხვედრა. დეპუტატებმა და გამგებელმა ჭალელებს სამთავრობო პროგრამა გააცნეს, თუმცა სოფლის მოსახლეობა მათ წავე პრობლემებზე საუბრით უპასუხავდა. ხელისუფლება უყურადღებობაში დაადანაშაულა. ჭალის მოსახლეობა სოფლის ერთ-ერთ მთავარ პრობლემად უწყლობას ასახელებს. საგერშიდაც სარწყავი, სარწყავი საშუალება არ უნდა ქონდეს სოფელში. დროულად გიხედები ხალბატონო, ჩემთან არ მოსულყან. რატო მავრალი? არჩეთი ამინა, მე შემდეგ. ჩემი ბანი მოკლესა და ციფრები სოფელში. ამე ხარდება, თუ კარგად იქნება ხალბატონო. მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ ჩემ ხალხს შევეშველო იმ პრობლემების მოგვარებაში, რომ იმ პრობლემებიც ძალიან ბევრია თითოეულ მათ ოჯახში. უჭირს მოსახლეობას დიდ ნაწილს, მათო ჩვენი პასუხისგებლობა არის კონკრეტულ პრობლემებს დანახვა და შემდეგ ცენტრალურ ხელისუფლებას მიტანა, რომ კონკრეტული დაისახოს, რაც გეგმები ამ პრობლემის გადაჭრისთვის და ინტერესებს კიდევ რა გაკეთდება. ბუნებრივია, ეს ყველაფერი აქტუალურია და არა მარტო არჩევნებისათვის. ფოტის მერმა ვახტანგ ლემონჯავამ თანამდებობა დატოვა. ლემონჯავამ შესაბამისი განცხადებით საკრებულოს დღეს მიმართა. ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით ვახტანგ ლემონჯავა ხოროწყუში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება და თანამდებობის დატოვება სწორედ ამ ფაქტს უკავშირდება. ფოტის ახალმერს ქალაქის საკრებულო მას შემდეგ დაამტკიცებს, რაც მერობის კანდიდატთა განცხადებებს მიიღებს და განიხილავს. შემოვიდა მერი განცხადებით, ჩამოვიდა განცხადებით და ჩვენ უფლებამოსილება მივეცეთ საკრებულოს თავმჯდომარეს, ეს მისი უფლებამოსილება შემდეგ, ჩვენი თანხმობის შემდეგ, რომ გაანთავისუფლონ პირადი განცხადების საფუძველზე. პრინციპში ჯა კანონი არ დაძღვეულა, პროცესუალურად ყველაფერი ნორმაშია. ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარ კანდიდატებს კახეთის სამ რაიონში კი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე დღეს წარადგენს. ბაქრაძე მოსახლეობას ახმეტის ყვარლისა და თელავის კანდიდატებს არუდგენს. ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით ნაციონალური მოძრაობიდან ახმეტაში კენჭსიყრის საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი პეტრე ცისკარიშვილი, ყვარელში მარიკა ვერულაშვილი, თელავში ვასილ დავითაშვილი. გუშინ დავით ბაქრაძემ ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატები ბოლნისში, დმანისსა და თეთრწყაროში წარადგინა. თეთრწყაროს რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატი დავით ბეჟუაშვილია ბოლნისში ნაციონალური მოძრაობის სახელით სადეპუტატო
საკანდიდატო მანდატის მოპოვებას კვლავ კობანა ყოფია შეეცდება. პლანში მაჟორიტარობის კანდიდატი ასევე ამ რაიონის მოქმედი დეპუტატი კახა ბეროქრიაშვილია. Ministra kabineti shekhvadrebi imeretis regionshi gzaldeba premier-ministri Ivano Merabishvili, eronuli bankis prezident Georgi Khadagidzestan da Kutaisis Mergia Tevdorodzestan ertad Balanchivadzeebis sakhalobis operis teatrshi bankebis tanamshomlebs shekhda. Agmasvlebeli khelisuflebis shekhvadra mediistvis dakhuruli iqo Merabishvilma operis shenoba kommentaris garashi datova. Shekhvadris dasrulebis shemdeg bankis tanamshomlebma metsreartan ganesxades rom premier-ministrma matan kveqnis ekonomikashi bankebis rolze isaubra. Zogadat ekonomikis sakitkhebze visaubrat da shekmnis situatsiaze kveqanashi. Eronuli bankis tsarmomadgeneli da batoni vano. Konkretulat iqo ekonomikis ganvitarebaze da imis taobaze tu rogor mimdinareobs etapobrivat am qolapris nelnelazrda chveni ekonomikis turizmis da ushvalod radgan bankirebi viqavit da ushvalod chvenze gadis ekonomika imastan dakavshirebi. Ქართული ოცნების სამგორის მაჟორიტარი დეპუტატი ზურა ბაბაშიძე ვარკეთილის საიმო პლატოს მოსახლეობას შეხვდა. შეხვედრაზე მაჟორიტარობის კანდიდატმა მოსახლეობას კოალიციის ძირითადი პრიორიტეტები გააცნო. ვარკეთილის ცხოვრებლების თქმით, მათი ძირითადი პრობლემა უმუშევრობაა, უსახსრობის გამო ისინი კომუნალურ გადასახადებს ვერ იხდიან და ვერც ექიმთან მიდიან. დავიწყოთ ელემენტარული გადასახადები. ვეპირდებით იმას, რაც განხორციელდება, ეს იქნება ჯანდაცვის პრობლემების მოგვარება, დასაქმების საკითხების გადაწყვეტა, სოფლის მეურნეობის განვითარება, ქვეყანაში კომუნალური საკითხები, რომელიც ძალიან ხეთ მოქალაქეს პირველ რიგში იქნება გადახედილი ის გადასახადები რომელიც არის დაკავშირებული დასუფთავების დენთან პირველ რიგში იქნება გადახედილი ეს თემები და თავისთავად ის პრობლემები რომელიც ამ მოქალაქეებს აქვს ბანკებთან დაკავშირებული უამრავი პრობლემები დღეს არსებული ეს იქნება ეტაპობრივად გადაჭრილი მათი წინასარჩევნო პროგრამას მოწონს ხარს უჭერ სრულ არაფერი ბიზინა ივანიშვილმა ისეთი ტაძარი აგვიჩვენა აგვიშენა ჩვენ ქართულ მართლმადიდებლებს რომ არ ყველა გონიერმა ადამიანმა მას უნდა დაუჭიროს ხარი მე ეს ემწარს. ვანის რაიონის სოფელ ქვედაგორაში მცხოვრები მოსახლეობა სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. ქვედაგორაში წყლის სათავე ნაგებობა, რომლითაც სამი სოფელი სარგებლობს, ზაფხულის პერიოდში წყლით არივსება, რაც სოფლის წყალმომარაგებას პრობლემას უქმნის. ადგილობრივი მოსახლეობა დახმარებას ხელისუფლებისგან ითხოვს. ვანის მუნიციპალიტეტის თვითმმართველ ორგანოების წარმომადგენლები სოფელ გორაში არსებულ პრობლემაზე მეცხრეართან კომენტარს არ აკეთებენ. არის ახლა წყალი გვაქვს ჩვენ ახლა უწყოს არა ვართ მაგრამ როგორც ასეთი არა მოწესრიგებული ისე როგორც საჭირო არის თუ მიდის ერთ ადგილზე ერთ მხარეზე მეორე მხარე ისერჩება და არის სულამაზე კამათი და რაღაცები და ეს მოსაგვარებელია მოგაკეთეს მეორე ბასეინი ან სხვა ადგილას კარგი წყარო უნდა აღმოაჩინოთ რაღაცა რომ იყოს უხვი ფეხი რო კონდეს რა წყალს. კი ასევე ზიდებით რამდენიმე რავეც კილომეტრი არა მაგრამ რამდენიმე ძო წყალი უნდა გვეყოთ ახლა მთელი დღის განმავლობაში რომ ასევე ზიდოთ ციდან. მოკლედ გაწამებული ვართ მეტი რომ არ შეიძლება. პუშკინის ქუჩაზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო საავტომობილო მოძრაობა დღეიდან ორი კვირის განმავლობაში აიგზალება. აღნიშნულ მონაკვეთზე ბოლო რამდენიმე დღის მანძილზე მოძრაობა დაშვებული იყო მხოლოდ ცალმხრივად თავისუფლების მოედნიდან ბარათაშვილის ხიდის მიმართულებით. 22 საათის შემდეგ კი მოძრაობა სრულად შეიზღუდება. საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის შემუშავდება დროებითი მარშრუტი და პუშკინის ქუჩის ნაცვლად მიკროავტობუსები და ავტობუსები ბარათაშვილის მიმართულებით ვაჩნაძის ქუჩის გავლით იმოძრავებენ. მარშრუტებთან დაკავშირებით დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა ექნებათ ინფორმაცია დედაქალაქის მერიის ხაზით მიიღონ. აგვისტოში მანქანები არის მინიმალური დონე რაოდენობის შესაბამისად სწორედ ამიტომ მივიღეთ ის გადაწყვეტილება რომ მშენებლობას ხელი რო შეეშაროს მაქსიმალურად მოხდეს ხელშეწყობა ამ მშენებლობისათვის ტექნიკის განსალაგებლად ამიტომ შეფერხებები ფაქტიურად არ იქნება. პუშკინის ქუჩის რეკონსტრუქცია რეაბილიტაციის პროცესის დროს მიწის გათხრისას ძველი თბილისის გალავანი გამოჩნდა. ისტორიული ნაგებობის შესახებ ცნობები სპეციალისტებს ამ დრომდე ჰქონდა, თუმცა ეგრეთ წოდებულ დიღმის კარის უძველეს ფრაგმენტებში დღემდე უცნობი დეტალებიც აღმოჩნდა. გალავნის უძველესი ფენა მეხუთე საუკუნით თარიღდება ყველაზე კარგად კი გალავნისა და მასში დატანებული კოშკების ფრაგმენტებია შემონახული, რომელიც მე-18 საუკუნეების პერიოდში აგებული. სპეციალისტები განმარტავენ, რომ ძველი თბილისის გალავანი რუსეთის იმპერიის ანექსიის დროს 1801 წელს დაანგრიეს. გათხრების დროს
არქეოლოგებმა თიხის ჭურჭლის ელემენტებიც იპოვეს მიწაში, საომარი ქვის პირთვებიც აღმოჩნდა. სამომავლოდ გალავნის ფრაგმენტები მიმდებარე ინფრასტრუქტურის თანამედროვე ნაწილში დარჩება. პუშკინის ქუჩის რეაბილიტაციის შემდეგ შუა საუკუნოვანი ნაგებობების დათვალიერებას თბილისელები და ტურისტები ქვედა დონის საფეხმავლო სივრცეში შეძლებენ. ამ დროისთვის გალავნის ისტორიული სახის შესანარჩუნებლად მისი კონსერვაცია მიმდინარეობს. Ეს რასაც ჩვენ ვიწყებდით აქ შენობების რესტავრაციასთან ერთად, როგორც მერიაში, ისე ისტორიკოსებმა, სპეციალისტებმა, არქეოლოგებმა კარგად ვიცოდით. ეს ყველაფერი, რომ არსებობდა მეცნიერულადაც დადასტურებულია და არაერთი სამეცნიერო გამოკვლევა არსებობს, უბრალოდ ჩვენ რესტავრაციასთან და რეკონსტრუქციასთან ერთად ამ ქუჩის და შენობების ვითვალისწინებდით, რომ ეს არსებობდა და მოვახდინეთ მისი გასუფთავება. თავიდან კონცეპტუალურად ჩვენ ვფიქრობდით, რომ საფეხმავლო, ანუ ტროტუარის ნაწილი ორდონიანი გაგვეკეთებინა, სადაც ისე იგეგმებოდა, საიდანაც მოხდებოდა, ანუ ქვედა დონეზე ჩასვლა და გალავნის ფრაგმენტების დათვალიერება შეეძლებოდა ნებისმიერ სურვილს დამთვალიერებელს და ვიზიტორს. ეხლა კონცეპტუალურად იგივე ნარჩუნდება, ოღონდ ბევრად უკეთესი პირობებით. გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ. Pussy Riot-ის ადვოკატები ვლადიმერ პუტინის განცხადებას ეხმაურებიან. ლონდონში ვიზიტისას რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ გოგონების ქმედებას არ ამართლებს, თუმცა მათი მკაცრად გასამართლების წინააღმდეგია. დაცვის მხარე პრეზიდენტის სიტყვებს ერთგვარ ტაქტიკურ მსვლელობად აფასებს, რომელიც სასამართლოს განაჩენზე არ აისახება. Pussy Riot-ის სასამართლო პროცესი მოსკოვში უკვე მეხუთე დღეა მიმდინარეობს. გოგონები თებერვალში საკათედრო ტაძარში ვლადიმერ პუტინის საწინააღმდეგო აქცია კონცერტის ორგანიზებისთვის დააკავეს. Pussy Riot-ის სამწევს რელიგიური ის მოტივით ხულიგნობის ბრალდება აქვს აღენებული, რაც 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ერთი მხრივ ვლადიმერ პუტინის სიტყვები შესაძლოა შეფასდეს როგორც სიგნალი იმისა, რომ სასამართლო პროცესი შემსუბუქდეს და გოგონებს ისე მკაცრად აღარ მოეპყრონ. მეორე მხრივ ამას ვაფასებ როგორც შესაძლო ტაქტიკურ სვლას, როდესაც პრეზიდენტი ამბობს, რომ გოგონები მკაცრად არ დასაჯონ. მაგრამ სასამართლოს ამასობაში მკაცრი განაჩენი გამოაქვს და მერე ყოველთვის არის შესაძლებლობა იმის თქმისა, რომ აი ხედავთ, ჩემი აზრის მიუხედავად სასამართლომ სხვა გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ ჩვენთან დამოუკიდებელი სასამართლოა. Мы, собственно говоря, готовы. Чем проблема არ გვაქვს? მზად ვართ, შემხედრი ნაბიჯები გადავდგათ. ხელისუფლებისგან მხოლოდ კანონიერების დაცვას ვითხოვთ, სხვას არაფერს. დაიცვან კანონი და საქმე წამებში მოგვარდება. Თეატრის სახლი უარყოფს ინფორმაციას, რომ პრეზიდენტმა ობამამ ხელი მოაწერა საიდუმლო განკარგულებას სირიის ოპოზიციის დახმარების შესახებ. ვაშინგტონი აცხადებს, რომ სირიასა და მეზობელ ქვეყნებში დამატებითი ჰუმანიტარული დახმარება გაიგზავნება. თეატრის სახლის პრესმდივანმა ჯეი კარნიმ არ უარყო, რომ შეერთებული შტატები სირიელ ამბოხებულებს ეხმარება, თუმცა ჟურნალისტებთან შეხვედრაზე განაცხადა, რომ ადმინისტრაციის პოლიტიკა ოპოზიციის არასაბრძოლო საშუალებებით დახმარების შესახებ არ შეცვლილა. პრეზიდენტმა ობამამ სირიისა და მეზობელი ქვეყნებისთვის დამატებით 12 მილიონი დოლარის ღირებულების ჰუმანიტარული დახმარების გამოყოფას მოაწერა ხელი. ამ ეტაპზე ვაშინგტონის დახმარებამ სურსათით და სხვა პროდუქციით 76 მილიონ დოლარს გადააჭარბა. არცულს, რომ სირიაში იარაღის მოცულობის გაზდა ხელს შეუწყობს სამშვიდობო პოლიტიკურ გარდაქმნებს. მანამდე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა გაავრცელა ცნობა, რომლის მიხედვითაც სირიის ოპოზიციამ 25 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების არასაბრძოლო დახმარება მიიღო. გაეროს შეფასებით წელს ჰუმანიტარული დახმარება 3 მილიონზე მეტ სირიელს დასჭირდება. თეთრი სახლის განცხადება იმ დღეს დაემთხვა, როდესაც კოფი ანანმა გადადგომის შესახებ ამცნო გაეროს უშიშროების საბჭოს. ანანმა თქვა, რომ უშიშროების საბჭოში ერთიანი ნების არარსებობა კიდევ უფრო ართულებს მისი მისიის შესრულებას სირიაში. მე შემდეგ დღეებშიც გავაგრძელებ ჩემს საქმიანობას, ვიდრე მანდატი არ ამომეწურება. მექნება შეხვედრები შტაბბინაშიც და სხვადასხვა ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებთანაც. ჯერი კარნის განცხადებით ანანის წასვლამ დაადასტურა, რომ რუსეთი და ჩინეთი არასწორი გადაწყვეტილების მიმღებ ქვეყნებად შევლენ ისტორიაში და ადესრა ვეტო გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციას, რომელიც ასადის მთავრობას ძალადობისთვის აკრიტიკებდა. მონღოლეთის ყოფილი პრეზიდენტი და ამჟამინდელი რევოლუციური პარტიის ლიდერი ნამბა რეხბაიარი კორუფციის გამო დააპატიმრეს. მას 4 წლის თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. ყოფილ პრეზიდენტს სასტუმროსა და გაზეთის უკანონო პრივატიზაციასა და სატელევიზიო ტექნიკის არამიზნობრივ გამოყენებაში ედება ბრალი. თელ პოსტსაბჭოთა სივრცეში სიტყვა კორუფციას პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ იყენებენ. სამწუხაროდ ჩემს ქვეყანაშიც იგივე ხდება. ბრალდებები ჩემს წინააღმდეგ პოლიტიკური დევნაა.
Ევროს ვარდნაგრძელდება, შესაბამისად აქტივობა მცირდება მსოფლიო სავალუტო ბირჟებზეც. ამის მიზეზი ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის კუშინდელი ზოგადი ხასიათის განცხადებაა, რომ ყველაფერს იღონებს ევროს გადასარჩენად. მარიო დრაგიმ განაცხადა, რომ ევრობანკი მხოლოდ ახლა აპირებს ევროს გადარჩენის გეგმის შემუშავებას. ამ გზავნილმა იმედი გაუცრუა ინვესტორებს, რომლებიც დაუყოვნებლივ რეფორმებს ელოდნენ ევროს კრიზისის დასაძლევად. ექსპერტთა შეფასებით, დრაგი სამომავლო გეგმებზე საუბრობს მაშინ, როდესაც სასწრაფოდ ცვლილებებია საჭირო. ესპანეთში რკინიგზის 100,000 თანამშრომელს უმუშევრობა ემუქრება პროტესტის ნიშნად. მადრიდის ქუჩებში მუშებმა ერთდღიანი გაფიცვა მოაწყვეს. ისინი რკინიგზის სექტორის პრივატიზაციის შეწყვეტას მოითხოვენ, რაც მათი თქმით ტრანსპორტის ხარისხსა და უსაფრთხოებაზე იმოქმედებს. თანამშრომლები არ გამორიცხავენ, რომ რკინიგზის პრივატიზაციას არ მხოლოდ სამუშაო ადგილების, არამედ ხელფასების შემცირებას მოყვეს. თუკი ეროვნული რკინიგზა კერძო ინვესტორის ხელში გადავა, ეს გამოიწვევს სამუშაო ადგილების შემცირებას, რადგან მსგავს კომპანიებში ყოველთვის უფრო ცოტა ადამიანია დასაქმებული. ჰილარი კლინტონი აფრიკული ტურნეს ფარგლებში სენეგალში ჩავიდა და ახალი დიპლომატიური სტრატეგია წარადგინა. ამერიკის სახელმწიფო მდივანი უნივერსიტეტში გამოსვლისას მიესალმა სენეგალში ხელისუფლების მშვიდობიანად გადაცემას. მისივე განცხადებით, ვაშინგტონს სურს აფრიკის კონტინენტზე ხელი შეუწყოს მშვიდობასა და უსაფრთხოებას, ეკონომიკურ განვითარებას და დემოკრატიული ინსტიტუტების კონსოლიდაციას. კლინტონის გამოსვლის შემდეგ სენეგალის ოფიციალურმა პირებმა თანამშრომლობის სტრატეგიაზე ისაუბრეს. ანალიტიკოსების აზრით, კლინტონის ვიზიტის მიზანი ტრადიციულია და ვაშინგტონის სასარგებლოდ კონტინენტზე პეკინის გავლენის შემცირებას ემსახურება. კლინტონი ტურნეს 10 აგვისტოს დაასრულებს. პრეზიდენტ ობამას მიაჩნია, რომ ისტორიულად დასავლეთის ქვეყნები აფრიკას მხოლოდ რესურსების წყაროდ განიხილავდნენ. აფრიკას პარტნიორობა სჭირდება და არა მფარველობა. ჩვენ ვცდილობთ ასეთ გამოწვევას ვუპასუხოთ. ტურნეს ფარგლებში ვისაუბრებ მდგრადი თანამშრომლობის მოდელებზე, რომლებიც ღირებულებებზეა დაფუძნებული. სწორედ ესაა ამერიკის შეერთებული შტატების ვალდებულებები აფრიკის მიმართ. Well, China is making it very simple for African countries. ჩინეთი აფრიკაში ძალიან მარტივად მოქმედებს, მათ არ აქვს რაიმე პირობები. ჩვენ ხართ დიდი ქვეყანა, მაგრამ ჩვენ თანაბარ პირობებში უნდა ვითანამშრომლოთ. ჩინელები ამბობენ, თქვენ გაქვთ რესურსები, რომელიც ჩვენ გჭირდება, მაგრამ თქვენ ინფრასტრუქტურა გჭირდებათ. ეს ორმხრივ მოგებაზე დაფუძნებული ბიზნესია, სწორედ ამიტომაა ჩინეთი ძლიერი. თავდასხმა შინაგან საქმეთა მინისტრზე მექსიკაში როხელიო ლოზანო ჰერერა შერეგებულმა პირებმა სახლიდან გამოსვლის დროს გაიტაცეს და მოგვიანებით მოკლეს. ჰერერას ხედარი დილით აკაპულკოს ერთ-ერთ რაიონში იპოვეს, მას რამდენიმე ტყვია აქვს ნასროლი. გამტაცებელთა ვინაობა და მკვლელობის მოტივი უცნობია, მიმდინარეობს გამოძიება. ერთი ადამიანი დაიღუპა, 23 კი დაშავდა ილინოისის შტატში ავარიის შედეგად. ავტომაგისტრალზე სამგზავრო ავტობუსის მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა და ესტაკადის ხის შეეჯახა. ავტობუსში, რომელიც ჩიკაგოდან სენტ-ლუისში მიდიოდა, სულ 91 მგზავრი იმყოფებოდა. დაშავებულები საავადმყოფოში გადაიყვანეს. ავარიის გამო ავტომაგისტრალზე მოძრაობა გადაიკეტა. ავტოსაგზაო შემთხვევის მიზეზი უცნობია, მიმდინარეობს გამოძიება. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია მოვლენათა განვითარებით უკვე 6 საათზე.